Camușebasul scoate sahali ambe vitcan, vor zdobt ciudmeti adam ien dai rupa da ormuce meti dașau da keniași, ori eclesia zetau da smișe decat, calac garisa și catolicul da protestantul eclesie și ertrul la ceea rebuli pire vișeva din dau misama tot ce li gastes. Tavdom scole ma umbare vița, pet că scala chisa da stau da smamuta somali sa zguian, asur muci kilometri ta dașul rebuli da alca i da somalul ictis, in ambe sa abdolvel bazat gamui ca neba. Muftar de pasul cu zbiblu bandrum de arau isa uria, tum sam tavor ieciumitan li somalili teroriste biarian. Israel și Hamas este terorist, s-a mudat patim roba miusage să samhedro tribunalma radicalului dajgupebis erterti lideri Ibrahim Hamedi a fost list în Israel și terakte bis motroba sa da urmus de uxia da menis preloba și damna șavesno. Praldevul scuti vadit s-a mudat patim roba miusage arat, s-a bolojam și tauis plebis ata sama s-a urmus da atit lita hkota situaliciunț. Hamedi uxit list în Roma la și pe operații și adegat da agaves. Siriis mtavrobisa da opoziciis tsevrebistvis Kofianani ახალი სამშვიდობო გეგმა მიუღებელია. ჩენევის კონფერენციაზე მიღწეული შეთანხმების თანახმად დამასკოში გარდამავალი მთავრობა უნდა შეიქმნას, რომლის შემადგენლობაში მოქმედი ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები უნდა შევიდნენ. რუსეთი კი ამ პროცესიდან ბაშარ ასადის გათიშვას ეწინააღმდეგება. Bashar Assad-ის ოპონენტები Kofianani-ს ახალი სამშვიდობო გეგმით უკმაყოფილოები არიან. Ისინი Assad-ის რეჟიმის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებებს გამორიცხავენ. ოპოზიციის მხარდამჭერებს მიაჩნიათ, რომ დროებითი მთავრობის შექმნის იდეა დროის დაკარგვაა და სამოქალაქო დაპირისპირებას ვერ შეაჩერებს. Ეს შეთანხმება არაფერში დაგვეხმარება, რადგანაც ჩვენ Bashar Assad-ის გადადგომას ვითხოვთ. Ახალ გეგმაში კი Assad-ის წასვლაზე საუბარი არ არის. Ჟენევაში მიღწეულ შეთანხმებას სკეპტიკურად აფასებენ მოქმედი მთავრობის წევრებიც. Ჟენევის შეთანხმება სირიელ ხალხს არ ეხება. საერთაშორისო დონეზე შეხვედრები სირიაში კონფლიქტს რეალურად ვერ დაარეგულირებს. პრობლემებს სირიელები თავად მოვაგვარებთ. Კონფლიქტის პოლიტიკური გზით მოგვარების პროცესიდან ბაშარ ასადის გათიშვა იყო ის საკითხი, რაზეც ჟენევის კონფერენციაზე დასავლეთის ქვეყნების წარმომადგენლებმა რუსეთთან პოზიციის შეჯერება ვერ მოახერხეს. სერგეი ლავროვის დაჟინებული თხოვნით ტექსტში ცვლილებას კი შეიტანეს. Textis originali versia შეიცავდა ფრაზას, რომელიც გარდამავალი მთავრობის შემადგენლობიდან იმ ადამიანების გამოთიშვას ითვალისწინებდა, რომლებიც სირიაში მშვიდობის პროცესს ხელს უშლიან. Რუსეთის პირველი დიპლომატისგან განცხადებით სირიის სამშვიდობო გეგმის ავტორს კოფიანანს მიაჩნია, რომ სირიის გარდამავალ ხელისუფლებაში არ უნდა მოხვდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი აქვს. Იმედი მაქვს, რომ სირიაში კიდევ არიან ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი არ აქვთ. Იმაჩნია, რომ მთავრობის ფორმირება უნდა მოხდეს დისკუსიის, მოლაპარაკებებისა და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე. Გაეროს ყოფილი ელჩის პოზიციას იზიარებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ჰილარი კლინტონის განცხადებით ბაშარ ასადს ხელისუფლებიდან წასვლა მოუწევს. Ასადმა კარგად უნდა გაიგოს, რომ მისი დღეები დათვლილია. იგი ვერაზრო შეაბარებს ორმხრივი შეთანხმების ტესტს, რადგანაც მას ხელები სისხლიანი აქვს. ჟენევის კონფერენციის მონაწილეებს მიაჩნიათ, რომ ახალი გეგმა 2012 წლის ბოლომდე ამუშავდება. Belarusში ერთკვირიანი პატიმრობის შემდეგ პოლონელი ჟურნალისტი ყველასთვის მოულოდნელად ციხიდან გაათავისუფლეს. ანალიტიკოსების აზრით, ხელისუფლების გადაწყვეტილება Euro 2012-ის ფინალზე ალექსანდრ ლუკაშენკოს პოლონელ კოლეგასთან მოსალოდნელ შეხვედრას უკავშირდება. ანდრეი პოჩობუტი ერთ-ერთი პოლონური გაზეთის კორესპონდენტია, რომელიც პრეზიდენტ ლუკაშენკოს ცილისწამების ბრალდებით დააკავეს. ბელარუსის პრეზიდენტზე კრიტიკული სტატიებისთვის პოლონელმა ჟურნალისტმა სასჯელი გასულ წელს ერთხელ უკვე მოიხადა. ქვეყნის მეთაურის მიმართ ცილისწამებისთვის ბელარუსში უმაღლესი სასჯელი 5 წლიანი პატიმრობაა. ჩემი აზრით, ერთის მხრივ ჩემი განთავისუფლება არის საერთაშორისო რეზონანსის შედეგი, მეორეს მხრივ კი მქონდა შეგრძნება, რომ უბრალოდ ჩემი დაშინება სურდათ. ამით იმის დემონსტრირება მოახდინეს, რომ მომენტალურად შეიძლება აღმოჩნდე იქ, სადაც ვიყავი. Tailandში ბანკომატების ძარცვის მცდელობისთვის ორი ბრიტანელი მამაკაცი დააკავეს. ისინი საკურორტო ქალაქ პატაიაში სამი ბანკის ფულის მიტაცებას ცდილობდნენ. ხოროდმოქმედებმა ძარცვის ორიგინალური მეთოდი შეიმუშავეს. ისინი ბანკომატებს მანქანას აბამდნენ და მანქანის დაძვრის შემდეგ მას ადგილიდან გლეჯდნენ. სამართალს დამცველები მესამე ეჭვმიტანილს ეძებენ, რომელმაც გაქცევა მოახერხა. ასოთხმოცდაცამეტდღიანი მისიის შემდეგ სოიუზის ეკიპაჟი დედამიწაზე დაბრუნდა. Სამი კოსმონავტი ყაზახეთში წარმატებით დაეშვა. მას შემდეგ, რაც შეერთებულმა შტატებმა შატლების კოსმოსში გაგზავნის პროგრამა შეაჩერა, რუსული კოსმოსური ხომალდი ერთადერთია, რომელიც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ასტრონავტებს აგზავნის. შემდეგი ეკიპაჟი კოსმოსში 15 ივლისს გაფრინდება.
set of piloted programs.